სახელითა მამისათა და დისათა სულისწმიდისათა გილოცავთ ყველას დღესასწაულს ტაძრის და სულეთა საქრისტიანოს მართლ ეკლესიის საერთოდ დღესასწაულს შენებას იათა დიდებულთა ყოლადქებულთა თავთა მოციქულთა პეტრეს და პავლეს უფლის მიერ გამორჩეული იყო რამდენიმე მოწაფე და მოციქული 12 იყო 70 და 12-დან კიდე 3 განსაკუთრებით იყო გამორჩეული ეს იყო იოანე ღვთისმეტყველი მისი ძმა იაკობი და პეტრე ანუ სიმონ პეტრე პავლე არ იყო მათ შორის პავლე არ მარტო არ იყო მათ შორის როგორც უკვე ქრისტეს აღდგომის შემდეგ დაიწყო გავრცელება ამაღლის შემდეგ ქრისტიანობის გახდა მტერი ქრისტიანობისა იმიტომ რომ იყო ძველი აღთქმის ჯულის მტკიცე დამცველი და ახლა ჩვენ ერთად დღესასწაულობთ პეტრე და პავლე დღეს არა საუკუნეები ესე იგი რამ გაერთიანა ეს ორი განსხვავებული ადამიანი მადმა სულწეწისამმა ჭეშმარიტ წმენამ ღვთის სიყვარულმა პეტრე მოციქული იყო მებადური რიგითი ადამიანი არც უმაღლესი ემე განათლება არ ჰქონდა არც აი საშუალიო დასის წევრი არ იყო თავის ოჯახის ზრუნავდა ყავდა სიდედი ცოლშვილი მაგრამ უფალი უყარდა სამდა ღმერთი და იცოდა რომ ჟამი იყო უფლის მოსწრე ხსნელის მოსწრე ქვეყანაზე ის იცელოდა ხსნელს და ამიტომ როდესაც გენათლისმცემელმა ხადაგება დაიწყო და იორდანეზე გავიდა და სინანულისკენ მოუწოდა ისიც თავის ძმასთან ანდრიასთან ერთად იქ იყო მისული რომ ეს ხომ არ არის მესია აი რას ღირს მესიაზე როდის მოვა რომელი იქნება პავლე მოციქული დაიბადა რომში იყო რომის მოქალაქე ეს იმხელა დიდი პატივი იყო რომ რომის მოქალაქის გასამართლება ან დასჯა უბრალოდ გასამართლებას არ შეიძლებოდა იუდეველის ქვები ჩაკოლოდ შეიძლება ყველაფერი შეიძლება რომს დაპყრობილი ყავდა იუდეა ამიტომ არ იყო მათთვის რაიმე პრობლემა დააპატიმრეს კიდევაც ჯასონის ციხეში დაჟიდნენ კიდევაც მაგრამ როგორ პავლე მოციქულზე რომ გაიგებდნენ რომ რომის მოქალაქეა უკან იხევდნენ სასამართლოს გარეშე მაგის დასჯა არ შეიძლებოდა და თუ ვინმემ გაბედა ხელით შეეხო დაისჯებოდა თვითონ აი როგორ პატივში იყო პავლე დაბადებული იმიტომ რომ როდესაც ის შეიპყრეს და 1000 თავს ბრძანა მის საპრობილში ჩაგდება და ჯერ ცემა და პავლემ უთხრა როგორ რომის მოქალაქეს სასამართლოს გარეშე ცემას აპირებ შენო და შეეშინდაო რომელ 1000 თავს შენ როგორ ახარ რომის მოქალაქეო მეო დიდი ფულით ვიყიდეო უფლებაო მე კი დაბადებული ვარ იქ და განთავისუფლებაში და არაო და ხეთ აღარ შეეხოთ ამასო კითხოთ პროკურატორს რას გვეტყვის როგორ მოიქცეთო ამ შემთხვევაში პეტრე მოციქულის ეჩაალეს საპრობილში არც კითხეს არაფერი და მაგრამ უფალმა განთავისუფლა ანგელოზი მოვლენა გამოიყვანა პავლეც იყო საპრობილეში და ისევ არცოდნის გამო მოხდა იქ არ იცოდნენ რომ პატიმრებდნენ და პავლე კი არ დაბახოდა რომ რომის მოქალაქე ვარ მაგრამ საჭირო შემთხვევაში იტყოდა მას და იქაც უფალმა გახსნა საკნის კარებები გახსნა ბორკილები და შეეძლო გამოსვლა პავლეს არ გავიდა და ციხის უპირველეს დაინახა რომ ღია კარი ციხისა და იფიქრა გაიხსენ პატიმრები თავის მოკლეს აპირებდა იმიტომ დაჟიდნენ სასამართლოს დაჟიდნენ მაგას და როგორც აიყო მახვილი პავლემ დაინახა და ბოროტება არ ჩაიდინო აქავართო ჩვენ არ წავსულვართ ასადო რა განსხვავება იქ ანგელოზმა წაიყვანა პეტრე აქ ანგელოზს არ წაუყვანია აი მორჩილება და კურთხევის მოლოდინი უფალმა კი გაგათავისუფლა სასწაული მოხდა მაგრამ არ გითხრა წადი ახლა ციხიდანო არ წავიდა
აი როგორი მაგალითს გვაძლევთ ჩვენ ერთის და მეორეც. ესე იგი პეტრე მოციქული თავიდანვე შეუდგა ქრისტეს. იორდანიდან უკვე გახდა მისი მოწაფე. მრავალი სასწაული იხილა და დღეს ჩვენ მოისმინეთ სახარება მათისგან, სადაც უფლის კითხვაზე რომ ვინ გონი ვართ მე, ვინ ავარო და შენ ხარ ქრისტე ძევთისა ცხოველისაო. უფალი ასეუბნება არა სისხმა და ხორცმა გითხარ, რა მამამ ჩემო ზესთან გამოგიცხადა. იგი რამდენად დიდი იყო რწმენა პეტრე მოციქულის, რომ უფალმა თვითონ პეტრესათვის უხილავად ეს რწმენა მისცა და პეტრეს ბაგით გამოითქვა ეს რწმენა. პავლე მოციქული პირიქით იყო მდევნელი. გაგონება არ უნდა და იჭერდა ქრისტიანებს, ითრევდა, ციხეში აგდებდა. მაგრამ ამას აკეთებდა არცოდენ უგუნურებით. ძველი ჟურის ერთგულებით, მაგრამ ძველ ჟურში იცოდა რომ ეს უნდა მოსულიყო, მაგრამ მას არ ქონდა რწმენა რომ ქრისტე არის მესია. იესო არის მესია. არ ქონდა რწმენა და მაგრამ უფალმა იხილა მისი გულწრფელი გული. ამ გულწრფელი გულით როგორც იცოდა, ისე იქცეოდა. უფალმა არაც შერაცხა ის დევნა ქრისტიანების და გამოეცხადა დამასკოს მზადად, მიდიოდა რომ დამასკოშიც დევნა დაეწყო ქრისტიანების. და ისეთი ნათელი იყო, რომ მზეზე უფრო ნათელი გამოფწყინდა. და პავლე აი ფარფალზე და ვინა ხარ შენო? მე ვარ ქრისტე, რომელსაც შენ დევნიო. და რა შეუბნება უფალი? ძნელია რომ ცხენმა დეს წიხლი კრასო. ესე იგი მე ვარ დეზი, რომ შენ და შენ ცხენი, მე გმართავ შენ. მე შენი თავი ჩემთან მომყავსო. და რა ვქნა ეხლა და იქ რო ჩახვალ დამასკოში, იქ ანანიასთან მოიკითხავო, მიხვალო და იქ იქნები. ანანიას უთხრა რომ ამასთან მიდიო, იქო ამ ადამ სახში არისო პავლე და მონათლო და როგორო ეს მტერი შენი უფალო, როგორ მომნათლო და მე გამოვირჩიე და საოცარი ჭურჭელი იქნება ჩემი სიტყვის ქადაგებისა. აი როგორ არის განგება ღვთისა, ვინც არ უყურებს შენ, სად დაიბადე, რა ღირსებები გაგაჩნია ამ ქვეყნიური სიმდიდრე თუ დიპლომი თეოლოგის თუ მებადური ხარ უბრალოდ რიგით ადამიანი, არა, უფალი ხედავს ჩვენს გულს. ამის მიხედვით მე გვიცხადებს ჩვენ გულწრფელობას, სიმართლეს, სიტყვიდეს, ერთგულებას, სიყვარულს. ამას ხედავს შენში. უფალი და ამით არჩევს და აი ასე მოხდა გამორჩევა მათი, მაგრამ როდის მიიღო განათლება პეტრემ და როდის მიიღო პავლემ ქრისტეს შემეცნება? პეტრე დაყვებოდა უფალს და ეწინააღმდეგებოდა კიდე. როდესაც ჩვენ აი ვახსენეთ რომ თქვა შენ ხარ ქრისტეს ძევთის ცხოველისა, ცოტა ხანში ეუბნება მოთმაცხობ რომ მელის იერუსალიმ შეპყრობა და გადამცემენ წარმართებსო და ჯვარს ვაცამენ და სიკვდილი და არ გვინდაო. ჯვარს სიკვდილი არ გვინდაო, კარგათა ვარ თუ ვიყოთ კარგათო და კაცად ეუბნება ქრისტე, განვედ ჩემგან სატანა, საცდურ ჩემ და ხარ, რამ თუ კაცისას ან ადამიანურსა განიზახავ და არა ღვთისასო. პავლე მოციქულის ეს რამე უფალს არ უთქვამს. ერთხელ უთხრა რომ რატომ დევნი მეო? წამოვდი ჩემთან. იმის შემდეგ უკვე წინააღმდეგობა პავლეს აღარ ქონია. მაგრამ როდესაც ის დამასკოში იყო და ნათელი იყო, მე წავიდა არაბეთის უდაბნოში და 3 წელი იქ მოღვაწეობდა ასკეტური ცხოვრებით და უფალი ეცხადებოდა და ასწავლიდა იქ. აი დიდი საიდუმლო როგორი და პავლე იქიდან რომ დაბრუნდა იერუსალიმში მივიდა ვისთან? პეტრესთან და იაკობთან. იაკობი ხორცე ძმა უფლისა იყო, აღიარებდა ავტორიტეტი იერუსალიმში და პეტრე თავი მოციქულთა. და მათ წინაშე დაამოწმა თავის სარწმუნოება და მათ თქვეს ჭეშმარიტად გადაგებო. დაასხეს ხელი და მოციქულთ აქციეს.
ხო შეიძლება პეტრეს გქონდა მე არ დაგასი ხელი შენ არა ისინი ძმები გახდნენ თანასწორი ძმები გახდნენ ერთად ხადაგებდნენ ხოლ სხვადასხვა ადგილებში რომ ყველგანი ხადაგოს სახარება ქრისტესი აი ასე არის ვიღაც ადრე მოვა ეკლესიაში ვიღაცა გვიან მოვა ეკლესიაში ვიღაცას მოიყვანს თვითონ და მაგრამ უპირატესობა ჩვენ არავის არ აქვს უპირატესი ჩვენ შორის ხოლმე უფალია და უფალი ჩვენ გვაერთიანებს აი ეს ერთობის ძალა გვინდა ჩვენ ამ ერთობის მადლი გვინდა ჭეშმარიტებაში ერთობის სიყვარულში ერთობის ეს გვინდა და სწორედ ამას ებრძვის ეს სოფელი რამით უფალმა უთხრა მოწაფეებს რომ სოფელში ჭირი გექნებათო თუ ზულ ხარ თქვენ სოფელს იმიტომ პირველად მე მომიძულაო მაგრამ ნუ გეშინიათ მე ვძლიერ სოფელსო აი ეს ძლევა სოფელზე ღმერთმა მის ადამიანებს მით ჭეშმარიტ რწმენით სიყვარულით თანდაბლობით ერთობით და ღვთის მადლით არის ქვეყანაზე ასე რომ ნუ გეშინია სამსონ მცირეოდ გაუფალმა ღმერთმა ინება მოცემა თქვენს მადლისა ღმერთმა დაგლოცოთ და ლოცვა თავთა მოწმულდა პეტრე პავლეს გეწეოდეთ თქვენ გზაზე და სრულიად საქართველოს უკუნითი უკუნისამდე ამინ